ეს იყო კომუნიკატორის ექსკლუზიური ინტერვიუ ჯგუფ ქემისტის ფრონტმენთან, ეს ჯგუფი ძალიან მალე ბათუმს ეწვევა კონცერტით და დიდი მადლობა ანა აბაკელიას გაწეული შრომისთვის და შეიძლება არაჩვეულებრივი ინტერვიუისთვის. როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარი არის რუსუდან გლურჯიძე, რეჟისორი, რომლის სადებიუტო ფილმი სხვისი სახლი კარლოვი ვარის ფესტივალზე იყო წარდგენილი საკონკურსო პროგრამაში პრიზით დაბრუნდა ბროჯის გლობუსით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და გილოცავ ამ ფესტივალზე მიღწეულ ტალანტებს. წარმატებას ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ფესტივალის თემას, მაგრამ იქნებ იქამდე გითხრა თუ რა ისტორიას გუყვება თვითონ ფილმი. Ну, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ეს არის აფხაზეთი 90-იან წლებში და ორი ოჯახი, რომელიც იძულებულია ომის გამო დაიკავოს სხვისი სახლები და იმ არჩევანზე, რომელსაც ყოველი ჩვენთაგანი, ყოველი ინდივიდი აკეთებს, რაღაც ღირსების თუ კეთილდღეობის. ანუ ეს არის აფხაზებზე, რომლებმაც დაიდეს ბინას, თქვათ, ქართველების სახლებში და შემდეგ რა თქმა უნდა ემოციური და ფიქრი, აი ეს პრობლემა. ანუ მეორე მხარეზე, რომელიც ასეთია. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ თქვათ, მე პრობლემის დანახვა მეორე მხრიდან, ამ შემთხვევაში აფხაზების მხრიდან ზოგადად არ ხდება ხოლმე, ამ შემთხვევაში კინემატოგრაფიაზე ძარმა საუბარი, ზოგადად საზოგადოებაში ამ პრობლემის ახმა მეორე მხრიდან დანახვა და გააზრება. რა იყო თქვათ ინსპირაციის წყარო, ეს იდეა თვითონ საერთოდ წამოვიდა რა პირად გამოცდილებას? ისეთა რა თქმა უნდა, ყოველ ჩვენთაგანს აქვს რაღაცა პირად გამოცდილება ამ დროის, იგივე ის ხალხი, რომელსაც ვეურთიერთებოდი იმ დროს, ადამიანები, რომელიც ჩემთან სახლში უბრალოდ ცხოვრობდნენ, დრო აფარებდნენ თავს, ბევრი კავშირები რაღაც მოლეკულარულ დონეზე აფხაზებთან, გენეტიკური კავშირები და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენი გენერაციის რაღაცა ვალია, რომ ამ თემაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რომ სოფლიოში დღეს მილიონი ძალიან უფრო აქტუალური პრობლემა არსებობს, რომელზეც ლაპარაკობენ საერთო კინემატოგრაფში, ჩვენ ალბათ უნდა წამოვწიოთ ეს თემა და დავიწყოთ ამაზე ლაპარაკი, რომ ეს ნელ-ნელა უფრო გავხადოთ უფრო აქტუალურ და აქტუალურ, საერთოს თემა არ დაივიწყონ. რა თქმა უნდა, და დიალოგის დროს ყოველთვის საუცლებელია გესმოდეს თქვა მეორე მხარეს ეს რასაც რა აწუხებს, რაზე ფიქრობთ, რა უნდა და მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა ერთი ნაბიჯია იქითკენ, რომ შევიდეთ დიალოგში, გამოვიწვიოთ ეს ხალხი დიალოგზე და დავიწყოთ ამ თემაზე ლაპარაკი. და განწყობა, რომელთაც ეს ფილმი არის გადაღებული, ზუსტად რაღაცა იმედია, რომ ჩვენ დავიწყებთ საუბარს. ადრე თუ გვია. რას გეტყვით სამსახიობო შემადგენლობის შესახებ, მეტყვი საკმაოდ საინტერესოა, რაც მე ვნახე. ხო. Ну, სამსახიობო შემადგენლობაც რაღაც ისე მოხდა, რომ საბოლოო ჯამში რომ დამტკიცდა საბოლოო კასტინგი, აღმოჩნდა, რომ ესეთი ადამიანებით დაკომპლექტ და ჯგუფი, რომელიც ძალიან კარგად ესმოდა ტრაზია საერთოდ საუბარი. Ну, ახლა თუ ვიტყვი, რომ სალომე დემურია თვითონ ტოლვილია, რომელიც 6 წლის სასახლეში წამოვიდა სოხუმიდან, ბრანკო ჯურიჩი, რომელიც არის ბოსნიელი მსახიობი, სამჯერ დაკარგა თავისი სახლი, საბინა ახმედოვა, რომელიც ნახევრად სომეხი, ნახევრად აზერბაიჯანელი, წარმოგიდგენ. და ასევე ჩვენი ქართველი მსახიობები, ეს არის იასუფტაშვილი, ზურაბ მაღალაშვილი, მახო ჯორბენაც, ბავშვები, რომლებიც აღმოაჩინეთ. მან გამოვიდა ისე, რომ განამღებიდან ზედმეტი სიტყვები არ მჭირდებოდა იმისთვის, რომ ამეხსნა მათ. ის არისო. არისო საჭირო. ფილმი არის კოპროდუქცია, ანუ სამი ქვეყანა იღებდა, ხო, მონაწილეობას ესპანეთი თუ 4, ხორვატია, საქართველო, ესპანეთი და რუსეთი. ესპანეთი, ხორვატია. ეს საინტერესოა რუსეთის ნაწილი, იმიტომ რომ რუსეთის კულტურის სამინისტრომ გამოყო ფული ამ ფილმის დაფინანსებაზე, ხო, თუმცა ფილმში პირველივე კადრებიდან არის თქვა განცხადება გაკეთებული, რომ აფხაზეთი არის საქართველო. აი ეს მონაპარაკებების დროს, აი თქვა პროექტის წარდგენის დროს ხო ყოფილიყო, ხო არისო ეს რაღაც პოლიტიკური უხერხულობა ამ თემაზე? იცით რა შეა საქმე, ჩემი პროდიუსერები რუსები, ორი ქალბატონი არიან, მე მგონი გმირები, იმიტომ რომ წავიდნენ ამ რისკზე. და როდესაც იყო კოპროდუქცია საუბარი, არსაც არისო ოფიციალურ კოპროდუქციაზე. მე არ საუბრობდი, რომ ამ შესაძლებლობაზე, რომ შეიძლება ოფიციალურ სტრუქტურას მხარი დაეჭირა ამისთვის. და მე რომ მოხდა, რომ დაფინანსდა, მე მიმაჩნია, რომ ეს არის რაღაც კურიოზი.
კურიოზ დონეს და მე ჯერ არ ვიცი რა გამოხმაურება მოყვება როდესაც გაიგებენ საბოლოო ჯამში რაზე ფილმი შევიღო საკმაოდ საინტერესო გამოხმაურება ჰქონდათ ოფიციალურ დონეს კარლოვერის ფესტივალზე რომ ვისაუბროთ საკმაოდ სოლიდური პრიზით ჩამოვიდა ფილმი და დაიწერა ძალიან ბევრი ფილმზე აღსანიშნავია ვერიეთის ინტერვიუ სადაც ძალიან დადებითად წერენ ესა გამოცემა სადაც არის კარგს ვერ დაასწენილი ფილმზე კიკი ნამდვილად იმიტომ რომ ბევრი წამიკითხავს და ყველგან არის ხოლმე რაღაცა კრიტიკა და აქ ძალიან დადებითად მიიღეს ფილმი იცით რა ჩემთვის ეს სტატია იყო ძალიან დიდი სიურპრიზი მე ისე უცნაურად მოხდა რომ ერთ-ერთი კომპანია ამერიკული დამიკავშირდა რომ საოცარი სტატიები წავიკითხეოდა ამიტომ გიკავშირდებითო და მე აზე არ ვიყავი დავიწყე ძიებ რა სტატია წაიკითხა რომ გამოიწვია ესეთი ინტერესი და რომ დავიწყე კითხვა იმის გარდა რომ დაუშვათ იქ რაღაც კომპლიმენტები ეს კრიტიკის პრეროგატივა აბსოლუტურად რა თვითონ ტექსტის კითხვა და შთაბეჭდილება შემქმნა ეს ადამიანი იჯდა ჩემ გვერდზე სცენარის წერის პროცესში ჩემ და დათა ჩუბინიშვილის გვერდზე იმდენად ზუსტად იყო რაღაც გაშიფრული ისეთი რაღაცები რაც მე არ მეგონა რომ მივიდო და მაყურებლამდე უკვე როდესაც ეს გადავიდო და ფილმში ხო გააქებდა ისე როგორც რეჟისორი სადებიუტო ნამუშევარს ასევე ამახვილებდა ყურადღებას თავად ვიზუალურ მხარეზე ამ ოპერატორის მუშაობაზე. ვინ იყო ეს ოპერატორი? ეს არის გორკა გომეს ანდრეუ. ჰოლანდიელ მხატვრებში ადარა, ხო ხელწერა. ეს არის გორკა გომეს ანდრეუ, არაჩვეულებრივი ოპერატორია მართლა, რომელიც ძალიან ბევრი ფილმი გააკეთა საქართველოსთან ერთად. ეს უკვე მერვე მისი ნამუშევარია. აი ხა დაამთავრა ბატონ ელდარ შენგელაესთან თავის მორიგი ფილმი, მანამდე იყო მოირა, ქართული ლევან თუთბერძის და ეს არის ჩემ ძალიან ახლო მეგობარი და თანამოაზრე და მე და გორკამ ძალიან დიდი სამუშაო გავწიეთ ერთად რომ რაღაცა ვიზუალური კონცეფცია ჩამოგვეყალიბებინა სადაც ერთი წელი მუშაობთ. და სოცა იმზადოთ ბევრი სტატია ვნახე და მოხდი რუსულ ერთ-ერთ რესურსზე რამდენად სანდო ეს რესურსი არ ვიცი არ ვიცნობ. ყოველ შემთხვევაში ესეთ რაღაც ამოვიკითხე რომ შესაძაც კარლოვი ვარზე აჩვენეს ეს ფილმი შემდეგ თქვენ გადამდგმებს ჯგუფს დაუკავშირდა ბრედ პიტის საპროდიუსერო კომპანია ფლამბი ენტერტეინმენტია ეგეთი უმბა სელმა აქ გადაღებული ეს მომენტი 12 წელი არის ეს ნობილი ეს იცით რა ეს ეს დეზინფორმაცია არ არის მაგრამ ამის გახმაურება და გაშღერება ეს ფართოდ არ შემიძლია უფლება არ ამას ინტერ ეს იყო რაღაც კავშირი რაღაც კონტაქტი იყო ხო უბრალოდ როდესაც რაღაც დაიწყო რაღაცა შეიძლება არაფერთან არ მიიყვანო სამანი იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ეს არის რაღაცა კომპანია რომ ბევრ რეჟისორს უკავშირდება და უბრალოდ ეძებენ რაღაცა საერთო შეხების იმას წერდა. ანუ ფლატ ფაირდაფოთან კი არის. არის. ფილმი განაგზობს სა ფესტივალო მოგზაურობას როგორც ვთქვი. რა თქმა უნდა. და მაინტერესებს აფხაზეთში თუ არის შანსი რა. იცით რა, მე ძალიან მინდა რომ აფხაზეთში გადა გადავალა უცილებლად. უბრალოდ ესე გადასვლა რომ მე წავიდე ხვალ აფხაზეთში დავდგე ხე სოხუმის ცენტრში და ვთქვა რომ მოდით ახლა კინოს განახებთ, არ მინდა. მე მინდა რომ ეს იყოს რაღაცა ფორმა მივცეთ ამას. მე ვიცი რომ აინტერესებთ იქ ფილმის ნახვა და ეს კიდე უფრო მაღელვებს მე და კიდე უფრო მიბიჭგებს ამ ფილმს. ანუ განსურებული ყოველ შემთხვევაში იქიდან არის. იქიდან არის. აი ქართულ მაყურებელს როდის ექნება დაახლოებით მაინც. იცით რა, მე მინდა რომ სადაც სექტემბერში გავაკეთო პირველი პრემიერა და ქართულ მაყურებელს დავიწყო ეს პრემიერა. რამე თუ რა თემას ეძღვნება ესე იგი ეს ფილმი იქიდან გამომდინარე, ვანახო პირველ რიგში აფხაზთან და სამაჩაბლოდან დევნილებს. რაც მომცემს მე რაღაცა წმენას იმის რომ ის რაც გაკეთებული არის სწორედ გაკეთებული ამ ადამიანს. მე ალბათ მე მინდა რომ უკვე ფესტივალს თბილისის ფესტივალის პარკებში ვაჩვენოთ. ფესტივალზე იყო რამდენიმე ქართველიც იყო წარმოდგენილი და რა თქმა უნდა ეს რა თქმა უნდა ხო აი ამაზეც ეს არჩეულებრივი ფილმია რომელმაც ჩარშან ძალიან დიდი პატივი ქცა ქართველებს ეს არის დათა ფირცხალავას მამა ასევე ძალიან აღსანიშნავია ის რომ წელს გიორგი ვაშვილი რომელიც შაშან წინ იყო ბროლის გლობუსის გრან-პრის ფლობელი იყო უკვე ჟურიში ეს არის ძალიან დიდი პატივი ანუ არა ჩემი მაშინ ის თვეს ჩამეთ მეორე ჟურიში და გარდა ამისა ლევან კოგუაშვილის დოკუმენტური ფილმი იყო ინდუსტრიულ პროგრამაში და საერთოდ ასეთ ფართოდ ქვეყნის წარმოდგენა არის ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი ეს ფესტივალი საკმაოდ ისე წონიანი ფესტივალია და დიახ კარის ასე ვთქვათ ანალოგია ხო? ანუ აღმოსავლეთ ევროპისთვის მასშტაბით კი? კი, მასშტაბით.
ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. ფილმსაც მომდენო საფესტივალო ცხოვრებაში იმედია მალე ვიხილავთ ჩვენს ქართული მაყურებელი ამ ფილმს. დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ სტუმართან ერთად და დავემშვიდობოთ. შეგვიძლია დავემშვიდობოთ და გადავიდეთ მუსიკალურ მხარეზე, ხო? კი. რას მოვისმენთ? Marvin Gaye's Sexual Healing. ხო, ცნობილი კლასიკური სიმღერა. მოვისმინოთ, მე ჩვენ კი გემშვიდობებით დიდი მადლობა. კარგად ჩანდებით. ნახვამდის.